მოგესალმებით, მეგობრებო. მოგესალმებით. დღეს ჩვენ კვლავ გიბრუნდებით უკვე ახალ 2019 წელს, ჩვენი პირველი ვიდეოთი და დღეს კვლავ შემოგთავაზებ ჩვენ დაგემოვნების, ანუ დაგემოვნებების ვიდეოს. და დღეს ჩვენ რას ვაგემოვნებთ? იოგურტებს, რადგან ამაზეც დიდი მოთხოვნა იყო. ხო, მოთხოვნა იყო თან წინა ჩვენი ვიდეოდან გამომდინარე, ახან იყო ყავები და ენერგეტიკულები, ეხლა გადავწყვიტეთ, რომ გადავიღოთ იოგურტებს, იმიტომ რომ გავანეიტრალოთ რა, ცოტა, იმიტომ რომ ცოტა ისეთი ვიდეო გამოგვივიდა, ცოტა ვერ ვიხავით კარგად, თავის ტკივილი და ასე შემდეგ, ენერგეტიკულები. ჯანსაღი. ხო, ცოტა გავანეიტრალოთ რა ეს იოგურტებით. თან თქვენი მოთხოვნაც იყო, როგორც თეო მაგნიშნა, ასე რომ დღეს გვექნება კვლავ 10 იოგურტი, 10 სახეობის იოგურტი და შევაფასებთ ისე პატბალიანი სისტემით. მოკლედ, თეო, გთხოვთ, პირველი შე? ა, პირველი. პირველი შე, ნახოთ, ნახოთ, აბა. აჰა. ო. ესეთი ბანანის. ბანანის როგორ? ნახავთ, რომ შევეცადეთ ყველა ხილი საგვეგო. შეძლებს დაგვარად. გამდიდრებული და არ ვიცი, კრემ. კრემივით. გამდიდრებული კრემი? აი, ძალიან გამდიდრებული. ვიტამინებით და აი, ესეთი მოკლედ ჯანსაღი იოგურტი. ნახოთ, ნახოთ. ბანანის. ბანანის. ჩემ კოზმო. აჰა. ოპა, სულია. მე ესეთი ჩოლობრი იოგურტის კონსისტენცია. მედით. აჰა. ახოთ. ცოტა ბლომად ამოიღო და ამოურიო რაღაცა. სნაურია იოგურტები შეფასე. ვა. ძენი გემრიელი. აი, იოგურტია, ხო ისე. შენიერია. ვერაფერს ვერ დაუწუნებთ. ესე იგი, ცოტა მჟავეა, არ არის ძალიან ტკბილი, როგორც შევიოთ ხომ ეს ხილის იოგურტებს. ოდნა მომჟავოა და ბანანის გემო, რა თქმა უნდა, კარგად გამოკვეთილად ზომიერად აქვს. მოკლედ, კაი იოგურტია და მე ვწერ ამ იოგურტს 900. რაცა წერია ეს კრემივით არის, მაგრამ ძალიან ხო, ცოტა რაღაცა ისეთია. ძალიან გემრიელი. აჰა. თათ ხევადიც არ არის რა, ანუ ცოტა ხო ხვდებით, ცოტა კრემის კონსისტენციაც. მომჟავო თითქოს ლიმონის გემო დარჩა რა? არა, ბანანის გემო აქვს სუფთა. მომჟავო. ნუ მომჟავო, იმიტომ რომ მაინც იოგურტია ეხლა. მე 900 დაუწერ მომეწონა ძალიან. მოკლედ 900. ესე იგი, მეგობრებო, დღეისათვის ჩვენი მეორე იოგურტი, მეორე იქნება აი ეს brown cow. მოდი გავსინჯოთ ახლა. ყავისფერი ძროხა. ძალიან ორიგინალური დასახელება აქვს, მინდა გითხრათ. Non GMO. ანუ გენმოდიფიცირებული ის არ არის? რისი გემოთი? მაგ რაღაც ხილის, კენკრის. კენკრის არის. საინტერესო იქნება ალბათ. აი როგორ შეხედავთ, ქვევით არის. კენკრის ჯემი. აი ცხა ჩანს თუ არა? მეგონი ჩანს. ოპა, აჭრილია. წყალივით. მეგონი აჭრილია, მეგობრებო, შემოგვდენეს. ფოტო გასული. უჩილებ თუ რა? აი ნახეთ. რაღაც არამადის აღძრელად კი გამოიყურება. ხა ის პარკში ალბათ აირია და ქვევიდან ხილიც ამოუდეზე. აი ეს უნდა მოურიოთ. ხარჩი ვიდეოში როგორ ჩანს? კამერაში უბრალოდ. ნუ მიიღო ამის ფერი. ხო, ნუ როგორც გითხარით, კენკრის არის. მოცხარი თუ რაღაცა ეგეთი სულ მოცხარი. ხო, აი, ახატია. აი მეგობრებო. ეგ არის. კაი, მოცხია თუ მოცხარი, რაღაც ეგეთი ქვია, მოკლედ. მიხვდებით რა. მოდი, კაი. იმედი არ მოვიწამებ, რაღაც ძალიან აჭრილის ის ქონდა რა, შეხედული. ცუდია იმას გადასარევი. კენკრა ძალიან ბევრია შიგნით. ძალიან ბევრია, მაგრამ გემრიელი ვერ არის, მაინც მეგობრებო რა. ნუ იოგურტია, ცუდი, ცუცვერი თქვი ხა, ცუდი ნამდვილად არ არის. აი ეს აი ამ ხილის
მოცხარია თუ მოცვია, მოკლედ რა ესეთი კენკრა, მოკლედ ნამდვილად აქ ამის გემო კი არა და მთლიანი მარცვლებია, პატარა მარცვლებია შეგვინ დაჭრილი და ნუ მჟავე ეს არ არის, ხა ეს არ იყო მჟავო. არა, ტკბილია. ხო, ტკბილია. დამხილის გემო. დამხილის გემო. მოკლედ შეფასებები ეგრევე, თეომიდი ხა შენი ჯერია? 6. ხო, 6, ხო 5. 5 და არისო რა, ეხლა ხართ ეხლა ესეთი 6 და 5. აი 6. 5. მოკლედ 6 და მე 5. ესე იგი, ახლა ჩვენი რიგით მესამე იოგურტი არის. ნახოთ, აბა, ნახოთ, ძალიან საინტერესოა. საინტერესოა Twix-ი. იოგურტი Twix-ით. Twix-ი მოჩვენა? ესე იგი. Twix-ი. და რა ქვია მას? Yo Crunch. Crunchuna. ესე იგი. ნუ ეს სალკია. ახოთ Twix-ი შემეკახსენი. ეს სალკია, მეგობრებო. და აურიოთ. მაგის გარეშე არ უნდა გავსინდოთ. ეს დაფნული Twix-ია, ხო, როგორც მე. ჩოლებივი, თეთრი. იოგურტი, ვანილის გემოთ და ჩაყარე. ცუდე. ო, როგემისუნია. გემოთი. ნუ Twix-ი მიყვარს, მეგობრებო, სხვათა შორის მინდა აღნიშნო. გამოჩით კომენტარებში Twix-ი ხა ვის გიყვარს, ვიციო ბევრი ხართ ეგეთი. ყველას ვის არ უყვარს? აი, მათქო მიყვარს მეგიო. ან ანიმას თქვა. ე, მარიმაც. ო, რამდენი ხართ? ყველას უყვარს Twix-ი. მოკლედ, აი მივიღეთ აი ესეთი massa. თეო. თეო რაღაც ცოტას იღებს რაღაც. ა მოიე. აი ხო ხვდები ბატონო ყובה Twix-ი. მაწონი რა. ის ცალკე უნდა შეიჭამოს ეს ცალკე რა. აი მაწონი. არ მომეწონა ერთად შერეული. არც მე. თუმცა აი ეს ცალკე მომეწონებოდა. როგორ შეიძლება დამჩა იცით აი მაწონს ოჭამდით და აყოლებდით Twix-ს. აი ძალიან მჟავე იოგურტი არის. არა, მჟავე ჩემთვის. რა, მჟავე. ოუ, ჟავია. გემრიელია, უბრალოდ ასე. ვითომ ხრაშუნა რო იყოს ა Twix-ის. ნუ კაი, Twix-ის ხათრით დაუწერ მე 6. საცალკე მომეწონა ერთად. ნუ ცალცალკე არ ერთად უნდა შევაფოსოთ ახლა ცალცალკე რა. 6. ჰმ. კაი, მე 7. მოკლედ, ანუ ესეთი. იოგურტი Twix-ით. შეფასებები. ეს ვანილით იყო, ხო, ეს იოგურტი ცალკე, ხო, ვანილით იყო, აი აწერია კიდევ ცალკე ვანილა. მე 7. ესე იგი, თეო 7 და მე 6. ეს იყო ჩვენი რიგით მესამე. ესე იგი, მეგობრებო, დღეისათვის ჩვენი რიგით მეოთხე იოგურტი იქნება საკმაოდ საინტერესოა ჩემი აზრით. ლეღვის იოგურტი. აი ესეთი. ლეღვი და თაფლი. და მე მგონი ნიგოზი სახატია, კაკალი. მოკლედ რაღაც ძალიან ხა, თაფლი, ლეღვი და თხილი. აი ორი ორი ნაცისგან შედგება. სწორად, თხილი, ნიგოზი. ხო რა, კაკალი. ესეც უნდა შეურიო. ესეც უნდა შეურიო. ოპა, ოპა. ესე საჭრელია. ყოველდას დავხედეთ ხომში რა, სწვიდე. გუში ვიყიდეთ ხო? გუში ვიყიდეთ, კი, მაგრამ. ხო ეს უკვე მაგაკეთე. ეს გადმოწია და ჩაიყრება. არა, მაგას კი გადმოწევა, მინდა რომ აყურებელს ვაჩვენო ჯერ თავდაპირველად როგორ მდგომარეობაში. აი მეგობრებო, აქ არის ლეღვის ჩირი და აქ არის ასევე კაკალის, ნიგოზი უკვე გითხარით. ხო, უცებ ესე გადმოწევთ. აბედოთ. მოხერხებული. რა თქმა უნდა. ყველაფერი გათხრილი. აი ნიგოზი და მოიცადა ვაჩვენო. თაფლის ადამიანს. თაფლი წარმოსახვით უნდა წარმოვიდგინოთ, რომ თაფლია, ხო, აი მე. არა ხშავს. აი მეგობრებო. არ ვიცი ხა, ჩანს თუ არა. ოპ, წავით. აჰა. ყველაფერი ძის დაუყარე. რაღა დარჩა. პარტო იოგურტი. ხო, ძალიან სქელი იოგურტია, მეგობრებო, ცოტა ძნელი მოსარეულია რაღაც. სმეტანას კონსისტენცია. მე მომი სმეტანა. არა სმეტანა. აი გავსინჯოთ ესე არა. აი ვიყარი ხანი. დაი მე მართალია თქო. ორი მაყურებელი. კი, კი, დაიღალო მაყურებელი. ხო, კაი, რა გჭირს ახლა შევჭამ.
სმეტანა. იოგურტიო და სმეტანა, რავი. სმეტანა სხვა რამეა. ხო, მაგრამ გემოა იმია სმეტანა. აჰა. რავი. სმეტანა ქართულად როგორ არის? ერთს. სმეტანა სულაც. მოკლედ. არაჟანი. და მოკ წარაჟანი. გაცრო. არაჟანი. ეს მე არც როგორ შევფასე, ნუ მართლა სმეტანის გემოა. ხო, არაჟანია რა. ხო. არაჟანი თუ სმეტანა არაჟანი. მაგრამ და ნიგოზიც მე იგრძნობა. ხო, ნუ ნიგოზი და ლეგოჩი რა თქმა უნდა. ხო, ძალიან ცოტა ლეგი რა თქმა უნდა. უფრო ჭარბობს ნიგოზი, მეგობრებო. თაფლი აქ ვერ გავიგე. ამ გემოან სად იყო? ესე იგი. ვისაც გიყვართ ნიგოზი, მოგეწონებათ აუცილებლად და ვისაც გიყვართ არაჟანი. ასე რომ რავი თეო, შეფასებები. მე 4. ну ехла аражани მიყვარს ერთა და ეს ყველაფერი არეული მიყვარს მე аражани შესაბამისად აქედან გამომდინარე დაუწერ 7 аражани кайя ასოთ 7 4 ო და 7 მოკლედ ესეთი გამოგვივიდა ჩვენი რიგით მე-4 იოგურტი იოგურტი და аражани აჰა გადავიდეთ მე-5 იოგურტი რომელიც არის ჩვენი რიგით მე-5 და ეს არის double cream yogurt. ო. ნა ხილით. ხილით. ეს double cream ანუ ორმაგი კრემი თუ რა ორმაგი ფენა თუ რაღაც სურათია. სურათი ლამაზია. ჟოლო მოცვი ყველაფერი ვაშლი. ყველა ხილი. ო, ესეც რა არის? ხევადია. მე აჭრილი. ყველა აჭრილი იოგურტებია. ხო, რაღაც ბიჭონიჭი. აჰა. მაყურებელს შევახედოთ. ისე ის ფერია. ხილის ნაწილაკებიც არის. აჰა. ცოტა. აბა. ცოტა ორი გკარგოთ, რა. ამის არევა ახლა ცოტა იოლი, იმიტომ რომ ხევადია ძალიან. მეტი. აბა ნახოთ. ნახოთ. ქიმიის გემოცაკრავს. ხო, ძალიან. ესაც. მე როგორ გითხათ მეგობრებო, აი. თავიდან საღებავების და არომატიზატორების ძალიან აი ესეთი მძაფრი გემო არის. ვერ იტყვი რომ ბუნებრივი ხილის გემოა ეს. ნუ, რა ვიცი, არ მომეწონა სიმართლე გითხრათ გემოთი. 4. ჩემი შეფასება. ну хилис гемо იგრძნობა, მაგრამ აი იგრძნობა რომ არის ეს ხელოვნური, არ არის არანაირი ბუნებრივი, კი აქვს თითქოს ჩანს ხილის ნაწილაკები დაჭრილი. ძალიან ცოტა. ძალიან ცოტა, ნამდვილად, მაგრამ აი გემო იყო ძალიან აი, რა ვიცი, როგორ გითხრათ რა. ქიმიის კიდევ ერთხელ მეორე. თქოს ეს ვაშლიც არის თუ რა არის? რაღაც. ну ვაშლი ვერ ვიგზენი, მაგრამ ხო. და ქიმი, ქიმის რაღაც გემო. აი უფრო კენკრის გემოცაკრავს. მე 4-ს დაუწე რამას. არ მოგეწონა. კარგით, მოკლედ ესეთი გამოგვივიდა ჩვენი მე-5 იოგურტი. და მოკლედ დღეისათვის ჩვენი რიგით მე-6 იოგურტი ქნება ტვიქსი იყო და სნიკერს მარაღად დააშავაო, რა თქმა და იგივე წარმოებლის, როგორც ხედავთ, ოღონდ ახლა უკვე აქ არის სნიკერსი. Ну, პრინციპში დიდათ ახლა სხვაობა არ იქნება თვითონ იოგურტში, იმიტომ რომ იოგურტი ერთი და იგივეა, მეგობრებო, როგორც ხედავთ, ეს არის ვანილი. იგივე უბრალოდ განსხვავდება აქ არის სნიკერსი რა ტვიქსის ნაცვლად. ნახოთ, დავაგემოვნოთ ესეც. ნაკლებ ცხიმიანი იოგურტი, ესეა ძერია. ცხიმიანი იოგურტი. სამაგიეროდ კალორიებს მოგცემს სნიკერსი. აა, სადილას იჯავ, რა თქმა უნდა, მე კი აა, ისე სწორი არის თეო მართალი ხარ შემოდი მეც. უკვე კარგით კბილია. კარგი. ფოლოშური საკი უფრო ას ისეთი. გემრი. ო, წავიდა სნიკერსი. დიახ, ახლა შენ კულინარიული. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მოურიე. ისე მე მომავალში, ახლო მომავალში. შეიძლება შემოგთავაზოთ ასევე კერძების მომზადების ვიდეოებიც, რა იცი ახლა. შენი რეცეპტები გააკეთე. ჩემი რეცეპტებითაც, შენი რეცეპტებითაც, ანუ ხა ბევრმა არიცით, მაგრამ მე ძალიან მიყვარს საერთოდ საჭმლის მომზადება. მე ხერხება კიდევაც. არ ხუბობ ახლა, მაგას ვამბობ სული სერიოზულობით, თეოს დამეთანხმება.
კი. და სხვათა შორის კარგადაც გამომდის ეს ყველაფერი. ასე რომ, რა ვიცი, მომავალში აიცი და რა ხდება. მე დავაგემოვნოთ ომარს გაკეთებული საქმე. არა, მარტო ჩემი სხვათა შორის, შენი საქმე. არა, ჩემი. ყველაფერი იქნება მოკლედ. მიდი, აბათეო. რატო იქნება ხომ ახსნაერ სახეცო? არ არის ხაი ეს უდიდო სახეზე მიწოვა. ჰმმ. შენი იგივეა. მიგზენი ზან. სნიკერსი? ხო. სნიკერსის გემო უფრო მძაფრად არის ვიდრე იყო ეს ფიქსის შემთხვევაში. აი, სნიკერსია იგზო. სნიკერსი მართლა მაგარია. გემრიელია, მაგრამ რატომღაც აღარ წავალ მაღაზიაში და ამას არ ვიყიდი. ხო. ერთად ეგეთ არ ვიშდა, მაგრამ 9 მაინც. 9? კი. არა, სნიკერსი ხათი 10. 10 დაიწერა. დღეს ძალიან კარგი. ჩერტკოები აღარ ვარ დღეს. ასე რომ 10. ძალიან კარგია რა. ნუ სნიკერსის ხათით მეგობრებო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. იოგურტი იგივეა, რაც იყო ეს ფიქსის შემთხვევაში, უბრალოდ აი სნიკერსი მაინც თავის აშვება. კარგით, მოკლედ ეს იყო ჩვენი რიგით მე-6. და დღეისათვის ჩვენი მე-7 იოგურტია. აი ეს მინისკილაშია ეს უკვე. Ну, მოგესალმებათ, რომ რა პროდუქციაც უკვე ეს მინისკილებშია, ცოტა ასე თქვათ, ჟოლოთი. კაი ხარისხის უნდა იყოს. და ვაჩვენოთ აქ უკვე ძირში ახილი, ისა. ხო. აი როგორ შედავთ. ზევით იოგურტი და ქვევით უკვე აი ეს ხილის ჯემი. აჰა. ასე გამოიყურება. მოკლედ ნახოთ რა. თხილა წყალი აქვს მაგასაც. წყალი აქვს. წყალი აქვს ყოველას მოკიდებული ზევიდან. Ну ეს გომისგან რა. ციო. საკმაოდ. ისიო, შეფუ. Ну, суни кайяк. Суни кайяк, მეგობრებო, მაგრამ ნახოთ გემო როგორი ექნება. დავი რა თავს აქვს. აუ რა. გასქელია, ბიჭო. კარგად ამოურიოთ. აი ესე. მე როგორ შედავთ? შეურიეთ ჯემს. კორკო. სწორ ამოურიო ხილი. ხო, ну, იმიტომ რომ მაინც თლიანად რომ გემო შევიგზოთ, იმიტომ ვაკეთებ ამას თუ ხო. ოღონდ კაი, მე მგონი საკმარისია. იგითეო. ნახოთ. არ ინანებათ ეს ხილი ძალიან ბევრია. დავი. ძალიან კბილი არ არის, ხო? კბილი ძალიან არ არის, ნამდვილად. და ჟოვას გება იგრძნობა. ზომიერად მჟავეც არის. Ну, დამახასიათებელი იოგურტს რაც აქვს, ეს პატარა სიმჟავე აქვს. ზომიერად აქვს ასევე სიტკმოც. ზომიერად აქვს ჟოლოს გემოც. და რა ვიცი, სასიამოვნო სწორედ იოგურტი არის, თვითონ შეფუთვაც კარგი აქვს, ლამაზი რაღაც ისეთი. და რა ვიცი, შეფასებაა, ჩემი იქნება 8. უმარ მეც 8 უნდა მეტყო. მე 8. არ შემწლი 8. 8 და 8. უკეთ ესეთი მშვენიერი, ჩვენი რომელი არის უკვე მე-7. აჰა, უკვე მე-7-ზე ვარ. ეს მშვენიერი იოგურტია. კარგი. და მოგეთ მეგობრებო, დღეისათვის ჩვენი მერვე იოგურტი იქნება დანონის ბრენდის ფირმის, როგორც ერთ ისე დავარქვით, ნუ დანონი საქართველოსაც არის, იყიდება. თუობთები. და ეს არის უკვე ყავის. აი, საინტერესო იქნება. ისეთი ყავის იოგურტი, სხვადასხვა ყავის იოგურტი არადოს არ გამისინჯავს. კოკა-კოლა გამისინჯავს ყავის, მაგრამ იოგურტი არა. კოკა-კოლა ხო არის ყავის? კი არის. ძალიან საზრდოა. არსიკოლას და ეგრევე არ მოგვეწონა. უარგი სულ. გავაკეთეთ ხო? არ მოგვეწონა. ხო, იმდენად. ხო, ნუ არ მოგვეწონა რა ვქნათ. აი კონსტენცია ნახეთ მეგობრებო. აი ესეთი რაღაც. ყავის სუნით. ხო, ნუ აქ ცოტა ისეთი.
ნალექიანი ყავები რა, ის თუ გითხოვენ აგეთ სულია რა. მოკეთ ყავის არაფერი უნდა გამოუშვან ყავის გარდა. იგივე სადაც ყობა რაც ის კოკაკოლა იყო და არსიკოლა. და რა? რატო უშვენ? აუ რატო გავსიჭი? აი ვიცოდი რომ რაღაც საზიზღრობაა. მოკლედ მეგობრებო, რასაც ახახია ყავა. არაფერი. ყავის გემო, ყავის გარდა არაფერი არ შეიძლება. ყველაფერი არის უარგისი. რაც კი გაგვისინჯავს ჩვენ ყავის. აჰა. ერთი უარგისია. სადაც შეგხვდებათ არ იყიდოთ ეს. არავითარ შემთხვევაში აი ეს დანონის იოგურტი. ყავის საზიზღრობა გემო აქვს. იოგურტი სადაც. ცუდი არც იოგურტის გემო არ აქვს. კარცუდი კრემი. შეფასება. თან ჟავია, ჟავე ყავა. აი მართლა მაგარი მჟავეა. არა, გადავა. წერო ორიანი. მე ერთი. ერთი და ორიანი. ნუ მაინც ყავა რო გიყვარს მოგიტო არ გაწირე? არა, მოდი ორიანი. მოკლედ, ესეთი ნუ დღეს კი მეგონა რომ მეტნაკლებად ნორმალური იოგურტები გვექნება თქო, მაგრამ ნუ აი იმედები გაგვიცრუდა და მაინც გამოერია ცუდი, მაგრამ არა უშავს ერთ ეს ერთგვარად ასე ვთქვათ საინტერესოც არის ხა სულ კარგი იოგურტები რო იყოს, მაინც უინტერესო იქნებოდა, ასე რომ მე ვთვლი რომ ცუდიც უნდა იყოს რა, კარგი იოგურტებთან ერთადაც. კაი, მოკლედ, აი ესეთი ჩვენი რიგით მერვე იოგურტი იყო. შეფასება 1 თეო ყავის ხათრით მაინც ორი. და ჩვენი დღევანდელი მე-9 იოგურტი არის. აბა, აბა რა არის, აბა. ხილში ხა ლიმონი. ლიმონის ეს პირველია. ესე გამოიყურება. ნუ ახლა ყავის იოგურტზე ცუდი არ მგონია რომ იყოს. გრიკ იოგურტ. ესენი ყოველთვის კარგია და ნახოთ აბა. ნახოთ. თავარი ყავის არ არის. თავარი ამ სუნი. სუნი. როი ლიმონის სუნი. ცოტა მომწვანო. არ ვიცი ჩანს თუ არა, თუ ნიათია. არ ჩანს. ესე. სხვა ზონ თეთრად სუნი არ არის. ოპ, აი ჩანს. ხო, მომწვანოა რა. ნუ თქვა ძალიან მწვანეც არაა, მაგრამ ლიმონია, ლაიმია, ხო? ლაიმი. ხო. აჰა. ფერი იმდომა. ხო, კაი, მიდი აბა. ცოტა სამოვიღებ უკვე მე. რაც გული მიგზავს, რომ ჟავია. არ ვიცი რატომ, მაგრამ ეხა თკილი რო იყოს. სუნი არ მომწონს. ხო, სუნი თქვაც მე არ მომწონა. ვა. რაც უცხო. ძალიან ბევრი ლაიმი ჩააწოვეს. ციტრუსი, ციტრუსი. აი თითქოს იოგურტს აყოლებთ ლიმონის ქერქს. ძალიან ძაფრად იგზნობა ლიმონის გემო. რატო ეხა თათეგი ცუდიც არა? უჰ, ცოტა სიმჟავე წაკაი, ბოლოს სიმჟავე. 3 მეტიდან ლაიმი. და ეს სიმჟავე არ მომწონს. ეს სიმჟავე წაკრა. შეარეული. ნუ ამას ახლა მე ვაჯე მე აღარ ვიყიდი მაგალითად. მართალი. მართლა აღარ ვიყიდი. რაცას ამ დაუყვარდეს ლაიმი, ხო, ნუ ისაც გიყვართ ლიმონი, მეგობრებო და ზოგადად ციტრუსი. ძალიან კეთად გამოხატული გემო აქვს. და ნუ ზოგადად ციტრუსების, რაი, როგორ გითხრათ. ხო ხტებით რა გემოს ეს არ ლაპარაკი, ცოტა სიმჟავეც აქვს, ბოლოსკენ სიმჟავე. იგზნობა უკვე. რა ვიცი, 4 ჩემი შეფასება არის 4. იმიტომ რომ მაინც მიყვარს ლიმონი, ლაიმი, პორტოხალი, მანდარინი, ამ ციტრუსები кайია მაინც. მაგრამ ნუ თქვა გადასარევი მაინც ვერიყო ეს მეგობრებო, ასე რომ ნუ 4 შეფასება, თეო 3. ესეთი იყო ჩვენი დღეისათვის რიგით. რამდენია ეს? მე-9, ვაი, მე უკვე ფინალისკენ წავედით. მე-9 იოგურტი. და მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის ბოლო და მე-10 იოგურტი არის ჩვენი ეს ის არის მარწყვი. კი. მარწყვის. მარწყვის იოგურტი. დასახელება აი ეს არის, შეკახეთეთ კარგად. ოპ. ესე. ნახოთ. თუ გაგვახარებს ბოლო იოგურტი. დავდოთ. რაღაცები აწერია შენ თავსახურს. ო, მანქანა მოგიგეს? ო, რა უხაი. პროტეინ ბატ აც მოკლედ მოგვიანებით სადეთ კი არა და კიდევ სადეთ ეგ არის წე
მაქსიმუმ გათამაშებებში რაც მომიგი ანუ ესეთ რაღაცეებში, ანუ კოკაკოლის თავსახურებში იყო ეს კოკაკოლის ბოთლები რა, ანუ რომ მიდიხარ და ახალ კოკაკოლას რომ გაწლებ. ბავშობა შეიძლება. ეს თანაცებში არ არის. ნადრე იყო 11 პეპსი თუ რა. ოღონდ სულ რეგიონული სუნია. აპარატს ჩუქნინენ თუ გახსოთ, ვიყიდეთ 11 შევიძინე და მომცეს აპარატი, რომელიც ხელით რომ უნდა. მაგარი აპარატი იქნებოდა ზა. ძალით იღებ. მოკლედ. Brushing dish. Damn, it's ma. Go, you came really. Martsquis, not like a bit sorry, me go back. Alright, Kabili, Zalian, and his car gia, Doro, Zalian, Kabili, what did I say here? იოგურტი ასე. ბოთქო მოდა. სასიამოვნო დავწერ ქულას. 9. 10 დაიწერა დღეს? შენ დაწერე დღეს 1-10-იანი, მე დღეს 10-იანი არ დამწერე. 10-ი როგორ დავწერე სნიკერს? კი. თუ აღარ. სნიკერს დავწერე. სნიკერს. მოკლედ. მეც დავწერ 9-ს, დღეს მე 10-იანი ვერ დავწერე. იოგურტებზე ზოგადად. კა იოგურტი. რა და სასარგებლოა. სასარგებლოა, მეგობრებო. მოკლედ, აი ესეთი იოგურტების დაგემოვნების ვიდეო გამოგვივიდა და მოკლედ თქვენი თქო უნდა იყო, ну, არ ვიცი ახლა ეს რატო და იყო საჭირო კიდევ ერთხელ ვთქვა სამ საუკეთესო დღეისათვის და უარგისი, მაგრამ თქვენი თქო უნდა იყო და გავაკეთებთ ამას. ანუ დღეს ჩვენ ყველაზე მაგათ მოგვეწონა კერადა მაღალი ქულა დაიწერა სნიკერსის იოგურტში, ამ იოგურტზე 10 ქულა და ყველაზე უარგისი უარგისი და სუტი იყო ავის გემოთი. აჰა. ასე რომ აი ესეთი პატარა შეჯამება გამოგვივიდა და გავაკეთეთ. იმედია მოგეწონებათ, მეგობრებო, იმედია შეაფასებ დადებითად და ჩვენი შემდეგი დაგემოვნება რაზე იქნება, თეო? ო, ეს იქნება ბურგერები, მეგობრებო. Fast food. არის, არ აქცდება ამერიკაში ვარ და ხო, არ აქცდება ფასტფუდები ესეთი. მ. მოვი ფიქრობ როგორ გადავიღოთ, სად გადავიღოთ? Ну, Тео, მე ვთვლი, რომ ну, რამოდენიმე бургерების, ასე ვთქვათ, ну, იქ იქნება ეს McDonald's-ი იქნება, White Castle იქნება თუ ასე შემდეგ, ну, აქ მოგეხსენება ძალიან ბევრნაირი бургерების, ну, რესტორანი ქვია, თუ რა ქვია, მაგას. კი. ფასტფუდები. ხო, ფასტფუდები, მოკლედ ძალიან ბევრია, ну, ამერიკაში ვარ და რა თქმა უნდა, ეხა ეს გასაკვირი არც არის. ასე რომ ავარჩევთ საინტერესოებს, იქნება ეს 5 თუ 10. Ну, ეხა 10-ის არჩევა ცოტა რთული იქნება, მეგობრებო, მაგრამ ну, 5 უეჭველი იქნება. 5 იქნება, აი, უეჭველი. კი. და მოკლედ დავაგემოვნებ თქვენთან ერთად უკვე ფასტფუდებს. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. უღრმესი მადლობა ყველას. ყურადღებისთვის დაწერეთ კომენტარებში თქვენ რომელ იოგურტს დააგემოვნებდით ან რომელი მე თუ გავთ გასინჯული. ანუ ვიცი. ჩვენ ვკითხულობთ ყოველს კომენტარს, რო იცოდეთ. ძალიან გვაინტერესებს თქვენი აზრი. ხომ მე ვალაიქებ ხომ. მოკლედ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ნახვამდის. ამოგარკვევით.